თუ განსაკუთრებით საღამოს ძილის წიგნიდან ცოტა გაითიშოთ, ბოლოს ვისმენთ ძალიან შერლოკის სერიით, ბრიტანული ვერსიით. 2014 თუ ისე ჩაატარეთ, რომ გურულდღიურები არ წაიკითხეთ, არ წაგეკითხავთ, ეს არის ეროვნული ბესთსელერი, სასწრაფოდ წაიკითხეთ. ყველა ადამიანს თავის პლეილისტი აქვს. უბრალოდ არ დაგეზაროთ, შეადგინეთ და გქონდეთ თან ის თქვენი საყვარელი მუსიკა. კოპენჰაგენი, ეს ის ქალაქია, სადაც მიიღო კულტურული შოკი, როგორც შეიძლება ერი იყოს ბედნიერი, ყველა იყოს ჯერ ძალიან ლამაზი და უხაროდ ცხოვრება. სტანდარტულად პარასკევი საღამო მიწება. წმინდა პარასკევს ეძახიან ჩვენთან სახლში, იცენ რომ პარასკევს მე და გიორგი არ დაბრუნდებით სახლში. ფრანგულში, ლემარეში, მე სადაც უკრავს დიჯეი უორო და ეს არის ან გალერეა მტყვარი. მტყვარზე უკრავს ხოლმე, მაგრამ გალერეშიც, პატარა გალერეშიც და ბოლოს ვამთავრებთ ხოლმე ბერნარდში. ეს არის სტანდარტული გართობა, რომელსაც რაღაცა ჩემი ახლოს მეგობრების პარასკევის ტრადიციას ვასრულებთ. მაგრამ თუ ცოტა მეკნება საშუალება ჩემი გეუნებით დავგეგმო, აუცილებლად ჩავირბენ ხოლმე ახალ ქალაქში, დედათა მონასტერში და ვისვენებ იქ. და აუცილებლად შევეცდები ხოლმე, რომ ბავშვებთან ერთად ქალაქგარეთ სადმე ერთი დღე სასტუმროში გავძვრე ხოლმე, რომ სადაც არავინ არ იქნება სიწყნარეა. ნორსი ჯაზ ფესტივალი იყო არაჩვეულებრივი. იქ ერთი კონცერტი არ არის, რამდენიმე დღიანი არის და ნახავთ ყველას თუ კი ვინმე მოგწონთ, ესე მგონია მოგწონთ ალბათ. Ну, ვინც ცნობილი არ არის, სხვადასხვა მიმდინარეობებია. ძალიან საინტერესო მსმენელი ყავს და ესეც ანახავი არის. და ლაივებში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კონცერტი იყო Underworld-ის. თუ მიადგენთ თვალყურს, თურქეთში ძალიან ხშირად ჩამოდის ტურნეები და ძალიან კარგი მუსიკოსები და ჯგუფები არიან და საკმაოდ იაფად შეიძლება ამას გამოკრათ ხელი. ბოლო 12 წელია ამეკიდათ დიდი წიგნების ყუთი და ყოველწელს ძიმდება და ძიმდება. ადრე ჩანთი დამქვეტა და ეხა მანქანი დავოთრე და ეგარი ჩემი აჩევებული ნივთები. თან ერთი დაიგივე და სახელების ხოლმე. ეს კი არის რჩეულ ბიბლიოთეკაში და ერთი ავტორის 8-5. როცა ყიდულობთ წიგნს, მიაქციეთ ყურადღებას თუ თარგმანია მთარგმნელს, რედაქტორს. იმიტომ რომ შეიძლება სულ სხვა წიგნი იყიდოთ და ვერ მიხვდეთ რატო არის ის ავტორი კარგი, ან რატო არის ეს ცნობილი და ვერ შეირგოთ თქვენი იმ წიგნი. თუ ქართველი ავტორია? მაშინ იკითხეთ ხოც ეს ავტორები.